ყურადღება მოგესალმა ვის პატრიციო ფეხბურთის კომაგობიო თქვენ წინაშია ფოთის ცენტრალური სტადიონი ეროვნული ლიგა 2-ის მეათე ტურის მატჩი ფოთის კოლხეთი 1913 თბილისის ვიტ ჯორჯია ჩვენ თავიდანვე გვინდა ბოდიში მოგიხადოთ თქვენთვის რომ ლაივ ტრანსლაცია უნდა დაგვიანებით დაიწყეთ უკვე მერვე წუთი მიმდინარეობს პირველი ნახევრისა თუმცა იყო რაღაც გარკვეული ტექნიკური პრობლემები რომლებიც უკვე აღმოფხრულია და ახლა ჩვენ მივადევნოთ მატჩის მსვლელობას თავს ჯარიმას უთხოვენ ფუთელი ფეხბურთელები გამორბენი 29000 სიჭინავა ასრულებდა საჯარიმას ვიჯორჯიას კარის მისამართი თუმცა ბურთი ზემოდან გადაევლო როგორც ნახეთ ხარიხას და ეხლა ბურთს ამაში შეიყვანს სტუმართა მეკარე კაპანაძე მე ეხლა გაგაცნობთ ორივე გუნდის შემადგენლობებს და შემდეგ მივყვეთ მატჩის მსვლელობას ჩვენი სტუმრები გამოდიან ასეთ შემადგენლობით კარის მეკარე კაპანაძე შემდეგ თამაშობენ სვიანაძე ჭავჭანიძე გუნდისავი კერლეიშვილი შეყილაძე ჩაგუნავა ზვიადაური ჯინჭარაძე სამადაშვილი ჩოთალიშვილი და ზაგანია შეიძლება ფოთის კოლხეთს კასისავს კოტლიაროვი შემდეგ თამაშობენ ჯაფიაშვილი გვალია გუნდისავი გავაშელიშვილი სიჭინავა ოლხოვი ხარშილაძე ჯიჯავაძე მეგრელიშვილი ზურაბიანი და გვასალია გუნდის მთავარი მწვრთნელი გახლავთ ფოთის კოლხეთის დათო პირველია ხოლო შეიძლება ჩვენ სტუმრებს მათი მთავარი მწვრთნელი გახლავთ თენგო კობიაშვილი ფოთლები უტევენ ახლა მეგრელიშვილი თამაშობს მარცხნ გადაიტანა თამაში დემეტრე გვასალიას მისამართით გვასალიას მოძრაობა შემდეგ მეგრელიშვილის კარგი ჩაწოდება განახორციელა მეგრელიშვილმა თუმცა მოწოდების სიმაღლეზე არიან ჩვენი სტუმრების ცენტრალური მცველები მათ ბურთი გამოიტანეს თუმცა დროებით კვლავ ფოთლები ბურთით მეგრელიშვილი აი ეს ჩაწოდება კი ამჯერად არ იყო მთლად ზუსტი და ბურთს ამას შეიყვანს კაპანაძე გუნდის მეკარე შეიყვანა ბურთი თამაში კაპანაძემ და ახლა ვიტ ჯორჯიელი ფეხბურთელები ფლობენ ბურთს ვიადაური თამაშობდა ყავის არის ბურთით ნახოთ რასიზმს მოძრაობა წინ აქ კედელი გაითამაშა პარტნიორთან შემდეგ ჩაწოდება და აქ ჩაგუნავა ცდილობდა ბურთი მიეღო თუმცა კოტლეა რომ აითამაშა თავის მხრივ კარგად ეს კერელეიშვილი და გვასალიას დუელი იყო ახლა კერელეიშვილს დარჩა ბურთი შემდეგ ჩაგუნავა ისევ კერელეიშვილი და ცენტრისაგენ გადაიტანეს ბურთი სადაც ზვიადაური თამაშობს ზვიადაურმა ბურთი დაკარგა როგორც ნახეთ სიჭინავა მაქს წესების დარღვევით ეთამაშებოდა ზვიადაური თუმცა თამაში არ გააჩერა მსაჯმა ხერხაძემ დიახ არბიტრების შესახებ არაფერი მითქვამს ხერხაძემ საჯობს ქუთაისელი არბიტრი ირაკლი ხერხაძე დღევანდელ შეხვედრას და მას ეხმარებიან მიხეილ კუპატაძე და ირაკლი კაკაბაძე სამივე არბიტრი ქუთაისელი ახლა შეიძლება მეოთხე სათადარიგო არბიტრი ალიკა მესხი ზუგდიდელი გახლავთ ჯიჯავაძე თამაშობს შემდეგ გვალიას მისამართით გააკეთა გადაცემა ზურაბიანი ხარშილაძე და ჯაფიაშვილის ტანდემია ტრადიციულად ცენტრალური მცველები ჩვენს გუნდში მარჯვნივ თამაშობს ოლხოვი ხოლო მარცხენა მცველის პოზიციას დღეს იკავებს დათო მეგრელიშვილი წინა მატჩში გახსოვთ ალბათ მარცხენა მცველის პოზიციაზე გიუნაშვილი თამაშობდა ზურაბიანი აქ ჩამოგდებას აპირებდა საჯარიმოს ტერიტორიაზე პარტნიორებისადმი თუმცა იქ არავინ აღმოჩნდა ფოთელთა მხრიდან ამიტომ ბურთი დაიკარგა თუმცა დროებით ფოთლები კვლავ დაეუფლნენ ბურთს ოლხოვი თამაშობს ცოტა უკან გააკეთა გადაცემა ჯაფიაშვილის მისამართით ეს ჯიჯავაძე გახლავთ მარცხნივ გადაიტანა თამაში გვასალია თამაშობს კელელეიშვილი ეთამაშება მას გვასალიამ წინ წასვლა არ გარისკა ოდნა უკან გააკეთა გადაცემა გვალია მარცხნივ დაინახა კარგად პარტნიორის მოძრაობა ეს მეგრელიშვილი იყო თუმცა მანამდე ბურთი არ მივიდა თამაში გრძელდება აქ ცოტა ხისტი ბრძოლა იყო ფეხბურთელებს შორის გავაშელიშვილი ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს აქ კარგად აფარებს მას მეტოქე გუნდის მცველი ალბათ უკან გააკეთებს გადაცემას და ბოლოს ბურთი დაიკარგა სვიანაძე მართვა მას ბურთი თუმცა დროებით კიდევ ერთხელ მეგრელიშვილი ჯაფიაშვილი ხარშილაძე ჯიჯავაძე გახლავთ გამოიტანეს ბურთი ვიჯორჯიას ფეხბურთელებმა თუმცა კვლავ ფოთელები არიან ახლა ბურთთან გვალია თამაშობდა შემდეგ მარცხნივ გადაიტანა გადაცემა
Და კიდევ ერთი აუდი რომელსაც მოაწვდიან ფოთელი ფეხბურთელები, ამას დემეტრე გვასალია გააკეთებს. მოაწოდა ბურთი. მეგლელიშვილი. მარჯვნივ გადაიტანა თამაში, ხარშილაძე თამაშობს. ზურაბიანი. ჩაფიაშვილი. გვალია. ფეხბურთელი, რომელიც ყველგანაა, როგორც წინ თავდამსხმელების დასახმარებლად, ასე დაცვაში მცველების დასახმარებლად, ზურაბიანის ცდილობდა ახლა დაერტყა მედოგის გარისაკენ, მაგრამ ფეხი დაუცდა და ეს სუსტად გააკეთა. ოინის ცენტრი კარგად თამაშობს დასრულებაზე ოლხოვი. სიწინავას მისამართით გაკეთა გადაცემა, თუმცა ამ უკანასკნელმა ბურთის დამორჩილება ვერ შეძლო და ბურთს დაეუფლნენ ვიჯორჯიას ფეხბურთელები. სამადაშვილი თამაშობდა, კელელეიშვილის მისამართით გადმოიტანა ბურთი, მჭიდროდ ეთამაშება მას გვასალია, თან კარგად ეთამაშება, აართვა ბურთი მეტოქეს და ჯიჯავაძე. ჩაფიაშვილი. გვალია. მეგრელიშვილთან გაითამაშა, ისევ გვალია. კლავ ფოთელი ფეხბურთელები აკონტროლებენ ბურთს, აქ ცოტა არ იყოს დაიგვიანა პარტნიორისადმი პასის გაკეთება სიჭინავამ და ეხლა ვით ჯორჯიელები ცდილობდნენ კონჩეტების განვითარებას, თუმცა პასი ვერ გააკეთეს პარტნიორისადმი კარგად და ჩაგუნავამ, როგორც ნახეთ, ვერ მიუსწრო ბურთს. ჩაფიაშვილი, ჯიჯავაძე. წინ გააკეთა გადაცემა, სიჭინავამ კერდით მიიღო ბურთი. ნახოთ რა სიზამს, წინსვლა გრძელდება. აქ ლაშა გვალია წამოეხმარა, მარჯვნივ ალბათ დიახ. ოლხოვის მისამართით გაკეთა გადაცემა, ოდნა უკან მოუწია დახევა ოლხოვს, თუმცა ბურთს კვლავ ფოთელები აკონტროლებენ, ისევ გვალია. და აქ ზურაბიანმა და გვალია მეთვანც ვერ გაუგეს, ბურთი დაიკარგა, თუმცა ეხლა ფოთელი ფეხბურთელები შეეცდებიან კვლავაც მალე დაიბრუნონ ბურთი, როგორც ამას აკეთებენ დღევანდელ შეხვედრაში. ზურაბიანი დიახ, ასეც მოხდა, ფოთელებმა დაიბრუნეს ბურთი, ოლხოვი თამაშობდა, შემდეგ სიჭინავა, ჯიჯავაძე მარცხნივ გადაიტანა თამაში მეგრელიშვილის მისამართით. ჩაგუნავა ეთამაშება მას, აი ჩაგუნავას მოხვდა კიდევაც ბურთი, თუმცა ბურთს კვლავ ფოთელი ფეხბურთელები აკონტროლებენ და ეს პასი ჩანდა რომ არ გავიდოდა, არც გავიდა და ბურთს დაეუფლნენ ვით ჯორჯიას ფეხბურთელები. ჩოთლაშვილი თამაშობს, პასი ვერ გააკეთა პარტნიორის მისამართით და ეხლა აუტს მოაწვდიან ფოთელები. შეყილაძემ და ჩოთლაშვილმა ვერ გაუგეს ერთმანეთს. ოლხოვი წინსვლას აპირებდა, თუმცა ვერ გააკეთა ეს, მაგრამ თავის მხრივ კიდევ ერთხელ ძალიან მალე დაკარგეს ბურთი ჩვენმა სტუმრებმა. მეგრელიშვილი. გვასალია. ჯაფიაშვილი. აქ თამაშის წესი დაარღვია ძაგანიამ და საჯარიმო დარტყმით ბურთს თამაში შეიყვანენ ფოთელი ფეხბურთელები, ამას ლაშა გვალია გააკეთებს. სრაფად გადააწოდა მეგრელიშვილს. გვასალია ბურთით. კარგი ჩაწოდება იყო ეხლა მეტოქის საჯარიმოში. ოლხოვი გამოეხმაურა მართალია საჯარიმოს გარეთ, მაგრამ მაინც ფოთელი ფეხბურთელები ფლობენ ბურთს და ბოლოს აუტი, აუტს მოაწვდიან. მას პინძლები ამას სიჭინავა გააკეთებს, გვალიას მისამართით გააკეთა გადაცემა. ოლხოვი შეიძლება ჩაწოდება და კუთხური. შეყილაძე მითამაშა კარგად, გადაეღობა მეტოქის გადაცემას და ეხლა კუთხურს მოაწვდიან შეტევის მარჯვენა ფრთიდან. მას პინძლები ამას სიჭინავა გააკეთებს. დღეს უკვე გაიმართა სამი შეხვედრა ჩვენ ჩემპიონატში, ეროვნულ ლიგა 2-ში. მეოთხე შეხვედრა მიმდინარეობს ჩვენი თამაშის პარალელურად, თუმცა იქ მეორე ნახევარია. ხოლო რაც შეეხება მეხუთე შეხვედრას, იგი თქვენ წინაშეა. მე როცა პაუზა იქნება, უბრალოდ მეორე ნახევარში ალბათ სავარაუდოდ მოგახსენებთ იმ მატჩების შედეგებს, რომლებიც დასრულდა.
ეხლა კი ბუთით კაპანაძე ვიჯორჯიას გუნდის მეკარე. ცნობისათვის კი მინდა გითხრათ, რომ 16 საათზე დღეს იყო სამი თამაში, სიონი ხდებოდა თბილისის ლოკომოტივის ხობის კოლხეთი მარტვილის მერანს, თბილისის მერანი გარეჯს. ჩვენც საათზე დაიწყო მატჩი დინამო 2 სპაერი, ხოლო ჩვენი მატჩი კოლხეთი 1913 და ვიჯორჯია, ისი დასაწყისი იყო 18 საათი. კაბანაზე ბურთით ვიჯორჯიას გუნდის მეკარე ჯაფიაშვილი თამაშობს თავით. ხარშილაძეს მისამართით გადაიტანა თამაში. მარჯვენაფრთა ოლხოვი თამაშობს. Так, сзади со ствени. Ты как мы кое შემიძლია მოგახსენოთ იმის შესახებ, თუ როგორ დასრულდა სამივე შეხვედრა, რომელიც 16 საათზე იყო გამართული. ბონის სიონო და ამარცხა თბილისის ლოკომოტივი ანგარიში 3-1 ხობის კოლხეთმა მოუგო მარტვილის მერანს 1-0, ხოლო შეხვედრა თბილისის მერანსა და გათამაშების ლიდერს საგარეჯოს გარეთ შორის დამთავრდა 1-6. ამრიგად ლიდერმა კიდევ ერთი სამი ქულა ჩაიწერა თავის აქტივში. რაც შეეხება შეხვედრას, რომელიც 17 საათზე დაიწყო თბილისის დინამო 2-სა და თბილისის სპაერ შორის, მიმდინარეობს მატჩის მეორე ნახევარი. ანგარიში კი ფრე 2-2-ა. ფოთელთა შეტევა ძლიერი დარტყმა განახორციელა შორიდან ოლღომა, თუმცა როგორც ნახეთ, სიზუსტე აშკარად დააკლდა ამ დარტყმას. და სატურნირო ცხრილთან დაკავშირებით, მეგობრებო, 19 ტურის შემდეგ დღეს მეორე 10 ტურია, როგორც უკვე მოგეხსენებათ, პირველ ადგილზე გარეჯი, რომელსაც 20 ქულა ჰქონდა მოგროვილი. დღეს კიდევ 3 დაემატა და იგი დარჩა პირველ ადგილზე. რაც შეეხება სპაერს, იგი თამაშობს 9 თამაშიდან 17 ქულით იყო ამ ტურის ეს გუნდი. მე-3 ადგილზე იყო ბონისის სიონი, რომელმაც 9 თამაშიდან 16 ქულა მოაგროვა და დღევანდელ შეხვედრაში 10 ტურში 3 ქულა კიდევ დაემატა. ხოლო რაც შეეხება ხოთის კოლხეთს, მისი მატჩი თქვენ წინაშია. ხობის კოლხეთმა მოიგო შეხვედრა, 10 ტურის შეხვედრა, როგორც უკვე მოგახსენეთ, და მის აქტივში 17 ქულა. ფოთის კოლხეთს 9 თამაშიდან 15 ქულა აქვს მოგროვილი და დღევანდელ ტურამდე იგი მე-4 ადგილზე იმყოფებოდა. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ვიჯორჯიას გუნდს, ამ გუნდს 9 თამაშიდან 8 ქულა აქვს მოგროვილი და გათამაშების ხელში იგი ბოლოს წინა მე-9 ადგილზე იმყოფება. მეგრელიშვილი თამაშობს. ლაშა გვალია. კარგად თამაშობს გვასალია. ორ მცველ შორის კარგად შეინარჩუნა ბურთი. შემდეგ მამია გავაშელიშვილი ფეხის დაცურებით შეასრულა დარტყმა და აქედან გამომდინარე დარტყმა ძლიერი არ გამოვიდა. მით უმეტეს კუთხეც მახვილი იყო და კუპატაზესაც კაპანაძესაც უკაცრავად ვიჯორჯიას მეკარესაც სწორად ჰქონდა შერჩეული ადგილი პოზიციურად და იგი იოლა დაეუფლა ბურთს, როგორც ნახეთ. მაღალი ბურთისათვის ბრძოლა აქ ხარშილაძემ თავით გადააწოდა. ჩვენი გუნდის მეკარეს კოტლიაროვს ბურთი, ახლა ეს ფეხბურთელი უკრაინელი ლეგიონერი პოლხეთის გუნდისა შეიყვანს ბურთს თამაში. ჯაფიაშვილი ბურთით ხარშილაძის მისამართით გაკეთა გადაცემა, წინ მიიწევს ხარშილაძე, ოდნავ შეყომდა გვალია. მეგრელიშვილი ბურთით ვიდო ნიგუშა ხარ ამას ვინაა შენთანაა ვინაა კელელეიშვილი ბურთით
ჯორჯიას ფეხბურთელები. ჯორჯიას ფეხბურთელები შეასრულებენ ახლა მოედნის ცენტრში ჯარიმას. სვიანაძე თამაშობდა, შემდეგ ჯინჯარაძე და ბოლოს მეკარე კაპანაძე. მაღალი ბურთისათვის ბრძოლა. და ბურთით ვინ ჯორჯიას ფეხბურთელები, მეგობრებო, ჩაგუნავა თამაშობს. კელელეიშვილი ეხმარება, მისი მისამართი გაკეთდა გადაცემა, არა, ბოლოს ბურთი მიიღო ჩოთლაშვილმა. ეს კარგად ითამაშა გვალიამ და ფოთელებმა გამოიტანეს ბურთი საჯარიმოს მისადგომებიდან, თუმცა არც თუ ისე დიდი ხნით ბურთს დაეუფლნენ მასპინძლები. სტუმრები უკაცრავად. ჭავჭანიძე თამაშობდა გუნდის თავი. ჩაწოდება, გამოდის აქ დროულად კარიდან კოტლიაროვი და ეუფლება ბურთს. 24 წუთი მეგობრებო თამაშის დაწყებიდან გავიდა, ჯერჯერობით ანგარიში არ გახსნა 0-0. ფოთელები, აი ახლა ეს იყო ძალიან უხეში შეცდომა. დაშვებული ფოთელთა მხრიდან და როგორც ნახეთ საჯარიმოს მისადგომებიდან თავისუფალ მდგომარეობაში მიიღო ბურთი ჩაგუნავამ, რომელმაც ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე შეასრულა დარტყმა ფოთელთა კარისაკენ, თუმცა მასპინძელთა საბედნიეროდ ბურთი აცდა კოლხეთის კარს. ზვიადაური თამაშობდა, შემდეგ რა თამაში შეჩერდა და ფოთელები განაახლებენ თამაშს აუტიდან. უკან გააკეთეს გადაცემა კოტლიაროვის მისამართით. კოტლიაროვმა ჯაფიაშვილი მოძებნა და ფოთელთა ცენტრალური მცველი ბურთით ახლა აცილებს მოძებნოს ოფცია გუნდის შეტევის გასაგრძელებლად. ხარშილაძე გვალია, შემდეგ მარცხნივ გაკეთა გადაცემა. ჯიჯავაძე თამაშობს და ინახა მარცხენა ფთაზე მეგლელიშვილის მანევრი. ისევ ჯიჯავაძე, გვალია, ჯაფიაშვილი. წინსვლა ახლა საჭირო, უკვე დრო ალბათ. ხარშილაძე მარცხნივ დაინახა მეგლელიშვილის მოძრაობა. მეგლელიშვილმა თავით კარგად ჩააგდო ბურთი მეტოქის საჯარიმოში. სიჭინავა ურტყავდა, თუმცა როგორც ნახეთ გადაეღო ბენ მას და სახიფათო მომენტიც განიმუხტა სტუმართა კართან. ახლა ისინი ცდილობენ სწრაფი კონტრშეტევის განხორციელებას. ზაგანია თამაშობდა, შემდეგ კერელეიშვილის მისამართით გაკეთდა გადაცემა. ჩაგუნავა მას გვასალია ეთამაშება. ჩაგუნავა წინსვლას ვერ ახერხებს. ბოლოს კერელეიშვილის მისამართით გაკეთდა გადაცემა. კომბინაცია გაითამაშეს აქ სტუმრებმა და ბოლოს როგორც ხედავ ჩოთლაშვილი შევიდა ფოთელთა საჯარიმოში. გამჭოლი გადაცემა და ზურაბიანმა გამოიტანა ბურთი. უფრო სწორად ზურაბიანს მოხვდა, შემდეგ კი მცველებმა განმუხტეს ხიფათი ფოთელთა კართან, რომელიც შეიძლებოდა შექმნილიყო. ეხლა ოლხოვი ბურთით ფოჩი. ეხლა თამაშის წინ იყო საკმაოდ კარგი საფეხბურთო ამინდი, თუმცა ეხლა მოიღრუბლა, გაწვიმდა კიდევაც, თუმცა ვერ ვიტყვირო ძლიერი წვიმა, ასე რომ ჯერჯერობით ფეხბურთელებს ეს წვიმა თამაში ხელს ნამდვილად არ უშლის. ეხლა გვასალია ცდილობდა საჯარიმოს გარედან გაეგზავნა ბურთი მეტოქის კარისაკენ, გააკეთა კიდევაც ეს, თუმცა როგორც ნახეთ დარტყმა ვერ იყო ისეთი ძლიერი, რომელსაც შეეძლო ხიფათი შეექმნა მეტოქის მეკარისათვის და როგორც ნახეთ კაპანაძე იოლად დაეუფლა ბურთს. ოცდაშვიდი წუთი გავიდა პირველი ნახევრის დაწყებიდან, ჯერჯერობით ანგარიში არ გახსნილა. ვინ ჯორჯიას ფეხბურთელები, პოზიციური შეტევა. კერელეიშვილი აწვიდა, თუმცა მცველებმა გამოიტანეს ბურთი. ზურაბიანი, გვალია, გვასალია მიიწევს წინ გასკერის, ვის გადააწოდოს. გავაშელიშვილთან გაითამაშა თითქოს კარგად კომბინაცია და აქ ვარდნაში წესების დარღვევით ითამაშეს სტუმრებმა. თუ არ მეშლება, სამადაშვილი იყო, რომელიც გარკვეულ პროტესტს გამოთქვამს ახლა ხერხაძისადმი, მატჩის არბიტრისადმი, თუმცა ხერხაძე ბუნებრივია შეუვალია და საჯარიმოს გაითამაშებენ ფოთელი ფეხბურთელები. ამას დათა სიჭინავა გააკეთებს.
Çocuklar gideli, ağmarsız, stumrebma, otki kasi, şemadgan lobit, 9 metre distansiya, როგორც ხედავთ, დაცულია და data სიჯინავა ემზადება სტანდარტული შესასრულებლად. Ხერხაზე მისანიშანი, სიჯინავას გამორბენი და როგორც ნახეთ, ბურთი აცდა გარს. Тех ვიდრე ახლა პაუზა, ამე შეგახსენებთ წინა ტურის შედეგებს. ბოთის კოლხეთი 1913 საკუთარ მოედანზე ასპარეზობდა წინა ტურში გარეჯის წინააღმდეგ, გათამაშების ლიდერის წინააღმდეგ, საკმაოდ დაძაბული ბრძოლა, შეხვედრა, დაძაბული თამაში, ფრედ 0-0 დასრულდა. ხოლო რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ვიჯორჯიას, იგი საკუთარ მოედანზე ასპარეზობდა წინა მეცხრე ტურში ხობის კოლხეთის წინააღმდეგ და დაამარცხა ისინი ანგარიშით 2-0-ზე. Moedniş centri tamashoben stumrebi. Inçaradze tamashobs. Ereleişvilis mozdraoba dainakha, romelis sakmaod aktiuria pirveli nakhvari saatis ganmavlobashi. Marjvena mtsveli mqavs khedolobashi Vijorgias gundisa da ekhla misi adgelidan utevs Gvasalia. Nakhot rasizams. Kargatshevi dasajarimoshi gamtsveli gadatsemats gaaketa. Ak rikosheti iqo mtsvelisgan da kinagam sakutar karshi gadagzavna burti. Centralurma mtsvelma Svianadzem, tumtsa moçodebis simaghleze aghmochta da unda shevakot autsileblat Kapanadze, Vijorgias gundis mekare, romelmat sora tsaikitkha es epizodi da nakhtomshi ganmukhta mdgomareoba, uprosorat ashkara golisagan ixsna tavisi gundis kari. Dia khes iqo sakmaot sakhipato momenti, romeli sheileboda goli dagurgvinebuliqo, tumtsa kheba da kheba kidev ertkhel chveni gundis stumarta mekares. Ახერხაძეს მოხვდა ბურთი და აქედან გამომდინარე ახლა მას უფლება აქვს რომ თამაში შეაჩეროს და ბურთი იმ გუნდს გადასცეს რომელიც ამ მომენტამდე მას ფლობდა. ფოთელებს გადაეცა ამ შემთხვევაში ეს ბურთი. გვალია თამაშობდა, შემდეგ ხარშილაძე ისევ გვალია, აქ ოლხოვი თხოვდა ბურთს, თუმცა გვალიამ სხვა გაგრძელება აირჩია, ჯაფიაშვილი. Ნაც ცოტა ძლიერი მოუვიდა პასის გაკეთება მეგრელიშვილს. Vijorgia ცდილობდა კონტრშეტევის განხორციელებას, აქ ცოტა ფრთხილა და ასაჭირო თამაში ხარშილაძის მხრიდან მაღალი ბურთისათვის ბრძოლა და ბოლოს გამოიტანეს ბურთი ფოთელმა ფეხბურთელებმა, ეს ხარშილაძემ თვითონ გააკეთა, თუმცა ბურთით კვლავ Vijorgias ფეხბურთელები ჩაგუნავა თამაშობს, შევიდა საჯარიმოში, ორ ფეხბურთელს გაცვლა და საკმაოდ სახიფათოდაც დაარტყა შორეულ კუთხეში, როგორც ნახეთ, დაბალი ბურთი კუთხეში მიდიოდა, თუმცა კარგად ითამაშა კოტლიაროვმა, რომელსაც დაინახა როგორც ჩანს დარტყმის მომენტი და სწორად და დროულად გააკეთა რეაგირება მოწინააღმდეგის დარტყმულზე, ანუ ჩაგუნავას დარტყმულზე ამ შემთხვევაში. ფოთელები ბურთით ოლხოვი ვასალიას მესამართით კი აკეთებდა გადაცემას, თუმცა გადაცემა სუსტი იყო, აქედან გამომდინარე იგი ჩაჭრეს ჩვენმა სტუმრებმა. ეხლა ჯიჯავაძე თამაშობს ზურგით მეტოქისაკენ, ჩაგუნავა უშლის მას ხელს, გამოიტანა ჯიჯავაძემ ამ სიტუაციიდან ბურთი, გვალიას გადაატვირთა და ისევ ჯიჯავაძე. ნახოთ რასიზამს, განთავისუფლდა სიჭინავა, გვალია ოლხოვი ჩაერთო შეტევაში. Da bolos burti daikarga როგორც ნახეთ, daikarga da 4-3-ზე მოდიან Vijorgias ფეხბურთელები, თუმცა აქ როგორც ნახეთ ტექნიკურად უზუსტოდ ითამაშა სტუმარმა ფეხბურთელმა, რომელსაც გზა გადაუღობა როგორც ნახეთ ხარშილაძემ და ბურთი თავისუფალზე გავიდა. Ეხლა ზვიადაურს შეეძლო უფრო უკეთესი გაგრძელება აერჩია თავისი გუნდისათვის, რადგან რიცხობრივ უმეტესობაში, უმრავლესობაში იყვნენ ჩვენი სტუმრები კონტრშეტევისას, თუმცა როგორც ნახეთ, ზვიადაურმა ბურთი ვერ დაიმორჩილა და იგი თავისუფალზე გავიდა. ეხლა ფოთელები ბურთი ჯაფიაშვილი თამაშობს. ამასობაში 32 წუთი იწურება პირველი ნახევრისა, ჯერჯერობით ფრენ 0-0. ხარშილაძე თამაშობს.
სადაშორის მინდა შევახსენო ჩვენს გულშემატკივარს, ფოთოლ გულშემატკივარს, რომ ფოთის კოლხეთს ორი თამაშია საკუთარ მოედანზე ბურთი არ გაუტანია. წინა ტურის შესახებ მე გესაუბრეთ, მათ დაძაბულ ბრძოლაში ფრედ 0-0 ითამაშეს საგარეჯოს გარეშთან, ხოლო იმის წინ თამაში, რომელიც სპაერთან შედგა, ფოთლებმა წააგეს ანგარიში 0-1. ეხლა დარტყმა იყო, როგორც ნახეთ, განხორციელებული სტუმართა გარისაკენ, მაგრამ კიდევ ერთი უზუსტობა. კაპანაზე შეიყვანს ეხლა ბურთს თამაში. როგორც მე უკვე მოგახსენეთ და როგორც იცით პატემულ გულშემატკივრებო, ეს გახლავთ მეათე ტურის შეხვედრა, რაც შეეხება მეთერთმეტე ტურს, ფოთის კოლხეთი მეთერთმეტე ტურის შეხვედრას კვლავ საკუთარ მოედანზე გამართავს, მისი მეტოქე იქნება ხობის კოლხეთი, ხოლო რაც შეეხება ვიჯორჯიას, ეს გუნდი ასევე საკუთარ მოედანზე იასპარეზებს თბილისის მერანის წინააღმდეგ, ეს მატჩები 5 მაისს გამართება. მოედნის ცენტრი მოაწოდეს აუტი. სტუმრებმა ზვიადაური თამაშობდა, შემდეგ აქეთ სვიანაძეს მისამართით გაკეთა გადაცემა, სვიანაძემ ვერ შეძლო ბურთის დამორჩილება, გვასალიას მიუვიდა იგი, შემდეგ ზურაბიანი, ისევ გვასალია, არ სიჭინავა იყო უკაცრავად. გავაშელიშვილი, ნახოთ რა სიზამს, კარგად ჩაერთო შეტევაში, ოლქოვი შეიძლება დარტყმა, არა ეს დარტყმა არ იყო, უფრო ჩაწოდებას გავდა ზურაბიანს, თავში უფრო მოხვდა ბურთი, ვიდრე იგი ვინდეზე მან ითამაშა თავით. და ბოლოს ყველაფერი დასრულდა იმით, რომ კუთხურის ალამთან ახლოს აუც მოაწვდიან ჩვენი სტუმრები, ვიჯორჯიას ფეხბურთელები, ამას კერელეიშვილი გააკეთებს. მოაწოდეს აუტი ვიჯორჯიას ფეხბურთელებმა, ცენტრთან ახლოს მიდის თამაში, აქ ზაგანია თამაშობდა კარგად. შემდეგ ჩოტლაშვილი, ისევ ზაგანია, მიუახლოვდა საჯარიმოს. ვარდნაში აქ ჯავაძე თამაშობს კარგად, ბოლოს დარტყმა განახორციელეს, თუმცა როგორც ნახეთ ეს დარტყმა არ იყო ძლიერი და მას იოლა დაეუფლა კოტლიაროვი, შეყილაძე ურტყავდა სტუმართა გუნდის ნახევარმცველი ფოთელთა კარისაკენ, თუმცა როგორც ნახეთ ყოველგვარი ხიფათის გარეშე. ფოთელებმა სწრაფად შეიყვანეს აუტიდან თამაში, ზურაბიანი თამაშობს, ბოლოს აუტი და ოლხოვი აუტის ხასთან, რომელიც ახლა შეიყვანს ბურთს თამაში, გასკერის ვის გადააწოდოს, ალბათ გვალიას მისამართით იქნება პასი გაკეთებული, დიახ ასეც მოხდა. ოლხოვი, ჩაფიაშვილი, შემდეგ გვალია, მეგლერიშვილი, ისევ გვალია, სიჭინავა. Ну, ვინც წინა თამაში ნახა საგარეჯოს გარეჯის წინააღმდეგ, ალბათ ახსოვს, რომ მცირე ტრავმის გამო, უბრალოდ რომ ვთქვათ, მოწამლული იყო გუნდის ფორვარდი მამია გავაშელიშვილი და მის ნაცვლად ფორვარდის პოზიციაზე იასპარეზდა დათა სიჭინავა. ეხლა გავაშელიშვილი მწყობრშია და ის ჩვეულ ამპლუაში ასპარეზობს მოედანზე. ეხლა პაუზა იქნება თამაში, რადგან მეგრელიშვილი წევს მოედანზე, მან მცირე ტრავმა მიიღო და ეხლა სამედიცინო პერსონალი ალბათ აღმოუჩენს დახმარებას. არა, თითქოს საშიში არაფერია, მეგრელიშვილი წამოდგა და სამედიცინო დახმარების ჩარევის გარეშე გააგრძელებს სავარაუდოდ შეხვედრას. ამასობაში კი დაიწყო 36-მეტე წუთი მატჩის ანგარიში 0-0-ია ჯერჯერობით. ეხლა ფეირფლეის წესები კარგად დაიცვეს ფოთოლმა ფეხბურთელებმა, ჯიჯავაძემ როგორც ნახეთ ბურთი მიაწოდა ვიჯორჯიას გუნდს. კერელეიშვილი წინ გააკეთა გადაცემა ზაგანიას მისამართით, მანამდე ბურთი არ მივიდა, ჯაფიაშვილი თამაშობს, შემდეგ გვალია, გვასალია. გავაშელიშვილი, თუმცა ცოტა ხნით ჰქონდა ბურთი. ვიჯორჯიელები მოედნის ცენტრში ზვიადაური თამაშობდა, მარცხნივ გადაიტანეს იქეთ ბურთი შეყილაძის მისამართით, თუმცა პასი როგორც ნახეთ არ იყო მთლად ზუსტი და ბურთი აუტში გავიდა. აუტი სწრაფად მოაწოდეს ფოთელმა ფეხბურთელებმა, ეს ოლხოვმა გააკეთა.
რა შეეხება მაყურებელს დღევანდელ შეხვედრას მიუხედავად იმისა რომ თლა სასურველი ამინდი არ არის გულშემატკივრობისათვის მაინც მრავლად ესწრება გულშემატკივარი ქებაზე ქება ჰოთელ ფეხბურთის კომაგებს რომელთა რაოდენობამ გუნდის მეორე ლიგაში გადასვლის შემდეგ აშკარად იმატა ეხლა ჯარიმა საკმაოდ კარგი ჯარიმა რომელიც მოინადირა სიჭინავამ და დიდი ალბათობით თვითონვე შეასრულებს ამ საჯარიმო დარტყმას აჰ კიდევ ერთი პროტესტი ვიჯორჯიას გუნდის მხრიდან ჯარიმასთან დაკავშირებით რომლებიც თვლიან რომ დაუმსახურებლად მიიღეს ეს ჯარიმა მაგრამ ბუნებრივი ეხლა ხერხაძე გადაწყვეტილებას არ შეცვლის იგი მოუწოდებს ეხლა სტუმარი გუნდის ფეხბურთელებს 9 მეტრის დისტანცია დაიცვან სიჭინავა კი ემზადება საჯარიმოს შესასრულებლად იქვია მეგრელიშვილის თუმცა არ მგონია მეგრელიშვილმა შეასრულოს ეს დარტყმა არა მეგრელიშვილი დაშორდა უკვე იმ ადგილს ცოცხალი კედლის გვერდით დაიკავა ადგილი ნუ არეალი რო გადაფაროს ალბათ მეკარისათვის დარტყმის მომენტი რო ვერ დაინახოს მეკარემ რასაც უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ დამეთანხმებით და ყვითელი ბარათი ყვითელი ბარათი საშტენ კამათისათვის მიიღო ჩაგუნავამ ცოტა გაჭიანურდა ახლა ამ ეპიზოდის გამო ამ ფეხბურთელების კამათის გამო მსაჯისადმი გაჭიანურდა ამ საჯარიმო შესრულება თუმცა იმედია ბოლოს და ბოლოს მისა ნიშანი ხერხაზე სიჭინავას გამორბენი დარტყმა და სულ ოდნავაც და ბურთი მეტოქის გარს როგორც ნახეთ აქ კაპანაძე უძლური იყო ამ შემთხვევაში იგი უფრო საწინააღმდეგო კუთხეს აკონტროლებდა აქედან გამომდინარე მას ნამდვილად გაუჭირდებოდა ამ ბურთის აღება უფრო მეტიც მან რეაგირებაც კი არ გააკეთა ამ ბურთი აქედან გამომდინარე სიჭინავას ზუსტი დარტყმის შემთხვევაში ანგარიშიც გაიხსნებოდა თუმცა ვი ჯორჯიელთათვის საბედნიეროდ ასე არ მოხდა მოედნის ცენტრი მაღალი ბურთისათვის იბრძოლეს და საკმაოდ კარგი პასი გამოუვიდა პირისპირ გადის როგორც ნახეთ ზვიადაურმა ეხლა ვერ გამოიყენა ხელსაყრელი მომენტი რათა დაეწინაურებია სტუმართა გუნდი და აქ მცირე პოზიციური შეცდომა იყო ფოთელი მცველებისა რაც გამოიყენეს კიდევაც ვიჯორჯიას ფეხბურთელებმა პირისპირ გავიდა ზვიადაური როგორც ნახეთ და დარტყმა ზუსტად ვერ განახორციელა არც ძლიერი იყო ეს დარტყმა და არც ზუსტი ოლხოვი თამაშობს გაცდა ერთ ფეხბურთელს ზვიადაური იყო და ბოლოს ამ უკანასკნელმა თამაშის წესი დაარღვია აუტის ხასთან ახლოს ფოთელების საჯარიმო დარტყმას შეასრულებენ ხუთი წუთი პირველი ნახევრის დასრულებამდე ეს იმის გათვალისწინებით ძირითადი რომ აქვს ბრძოლაში მე შემდეგ ალბათ ნახავ თუ რამდენს დაამატებს დღევანდელი მატჩის არბიტრი პირველ ნახევარს სავარაუდოდ ალბათ მაქსიმუმ 2 წუთს რადგან ისეთი დიდი პაუზები თამაში არ ყოფილა სიჯინავას გამორბენი ჩააგდო მეტოქის გარში შეიძლება დარტყმა ზვიადაური ურტყავდა და კუთხური არ ვიცი ახლა აქედანაც ნათლად ჩანდა რომ ბურთი მოხვდა ჩაგუნავას და იქედან გავიდა კუთხურზე და არ ვიცი ახლა ვერ ხვდები რატომ ედავებიან ვიჯორჯიას ფეხბურთელები არბიტრ ხერხაძეს ეხლა პაუზა მცირე აქ საქმე იმაშია რომ ხერხაძე მიდის ვიჯორჯიას გუნდის ხელმძღვანელობასთან და მიუთითებს რომ დამშვიდდნენ
იმედია ყველაფერი იგზია. და სიჩინავას გამორბენს ვნახავთ ახლა, დიახ გამორბენი ვნახეთ, ჩატოდება და ანგარიში გაიხსნა მეგობრებო. გაიხსნა მეგობრებო ანგარიში. მეგრელი შულმა გახსნა ანგარიში მეგობრებო და დაწინაურდნენ ფოთელი ფეხბურთელები 1-0. ფაზო მეგრე ხო? ყურადღება თამაშის 51 წუთზე ბურთი მეტოქის კარში გაიტანა დათო მეგრელი შულ ბაშაზე მეგობრებო, ის უპირატესობა, რომელიც სამხნის განმავლობაში ჰქონდათ ფოთელ ფეხბურთელებს, გოლშიც გარდაისახა და აქედან გამომდინარე ახლა ფოთელები დაწინაურდნენ. ეს აშკარად უხეში თამაში იყო ძაძამიას მხრიდან და ამას შეიძლება მოყვეს ძიძგი ლაობა. დიახ, მოყვა კიდევაც. ძალიან უხეშად ითამაშა ახლა ზაგანიამ, არ იყო საჭირო მოედნის ცენტრში ასე უხეში თამაში. თუმცა რა თქმა უნდა, ფოთელებსაც მართებ დამშვიდება ამ ეპიზოდში, მსაჯი მოედანზეა, რომელიც მიიღებს შესაბამის ზომებს, ეჭვიც არ მეპარება ამაში. და არ უნდა გავართულოთ ახლა სიტუაცია. აი ხარშილაძემ მიიღო უკვე ყვითელი ბარათი სამწუხაროდ. გასაგებია ახლა დაძაბულობა პიკს აღზევს შეხვედრაში, თუმცა გარკვეულწილად ფეხბურთელებმა უნდა შეძლონ, უნდა მოთოკონ თავი და თამაში არ უნდა გადავიდეს უხეშობაში. Ну, ჩემი აზრით ახლა ყველაფერი მოგვარდა, ყველა დამშვიდდა და საჯარიმო დარტყმით თამაშს განაახლებენ ფოთელი ფეხბურთელები, ამას გააკეთებს ჩაფიაშვილი. ამასობაში კი გვანიშნეს, რომ ორი წუთი დაამატა საჯმა დღევანდელი შეხვედრის პირველ ნახევარს. წინ გაკეთა გადაცემა, აქ ბურს ფეხი აცილა, როგორც ნახეთ ჩვენმა ფეხბურთელმა, თუმცა კოტლიაროვი დროზე გამოვიდა კარიდან და არ მისცა საშუალება ზაგანიას პირისპირ გასულიყო მასთან. გვალია თამაშობს მეგრელიშვილი. კარგი გადაცემა გააკეთა სიჩინავას მისამართით, ძელდება შეხვედრა და აქ ხელზე მოხვდა ბურთი. ბურთის დამუშავებისას გვასალიას და საჯარიმო დარტყმით ბურთს თამაში შეიყვანენ ჩვენი სტუმრები. უკვე ბოლო წუთი მიმდინარეობს, გადამატებული დროის მეორე წუთი მიმდინარეობს და სულ მალე პირველი ნახევარიც დასრულდება. ეს ალბათ ბოლო შეტევა იქნება დღევანდელ შეხვედრაში, რომლის განხორციელებას აპირებენ ვიჯორჯიას ფეხბურთელები. კაპანაძე ძლიერი დარტყმით გზავნის ბურთს ფოთელთან ნახევარზე, ჯაფიაშვილი თამაშობს თავით, შემდეგ ზურაბიანი ფეხი დაუცურდა და წაიქცა ბურთი, დაიკარგა მარცხნივ გაკეთდა გადაცემა. ეს შეყილაძე თამაშობს, დაკარგა შეყილაძემ ბურთი, ჯიჯავაძე კარგა დაიმორჩილა ბურთი, შემოტრიალ და გასხედის მის გადააწოდოს. შემდეგ გვალია მონახა, კარგა დაინახა გვალია მოლხოვის მოძრაობა, თუმცა სველ მოედანზე ვერ გათვალა ბურთის ტრაექტორია და იგი კაპანაძეს მიუვიდა, როგორც ნახეთ. ძლიერი დარტყმით კაპანაძე გზავნის ბურთს ფოთელთან ნახევარზე. აღალი ბურთისათვის ბრძოლა ჯაფიაშვილი, კოტლიაროვი გამოდის კარიდან, ეუფლება ბურთს და ხერხაძეც ალბათ დაასრულებს შეხვედრას მას შემდეგ, რაც კოტლიაროვი მას თამაში შეიყვანს. და დასრულდა პირველი ნახევარი მეგობრებო, 1-0 52 წუთზე. მეგრელიშვილის გოლის წყალობით იგებენ ფოთელი ფეხბურთელები. 12-13 წუთი შევისვენოთ და შემდეგ განვაგრძოთ რეპორტაჟი ფოთის ცენტრალური სტადიონიდან.
მცირე ტექნიკური წუნი ვადიცემულო გულშემატკივრებოდა აგზელეთ რეპორტაჟს. Წელდება თამაში. 10 წუთი გავიდა მეორე ნახევრის დაწყებიდან, ჯერჯერობით ანგარიში 1-0-ია კლავ ფოთოლთა სასარგებლოდ. პირველ ნახევარში შეგახსენებთ, მეგრელიშვილმა პირველი ნახევრის მიწურულს გახსნა ანგარიში და დააწინაურა თავისი გუნდი. ჭავჭანიძე თამაშობდა, შემდეგაც ფოთელები ბურთით, ხოვი ურტყავს ძლიერად, მოედნის ცენტრი. საგანია. ფოთელები დაეუფრნენ ბურთს. ჯიჯავაძემ კარგად დაინახა ზურაბიანის მოძრაობა. ზურაბიანი მიუახლოვდა საჯარიმოს მოძრაობა. მარჯვნივ გადაიტანა ბურთი სიჯინამას, მისამართი სიჯინამა. ურტყავს ძლიერად კაპანაძე, მოიგერია ბურთი და როგორც ნახეთ, კერელიშვილმა ოდნავ დაასრო გვასალიას და აუჩი მოიგერია ბურთი. გვასალია შეეძლო დაემავინა და გაეხსნა ანგარიში. კარგი კომბინაცია იყო ახლა და კარგი შეტევა იყო ჩატარებული ფოთის კოლხეთის მიერ. თუმცა მას გოლი არ მოყოლია ფოთელთათვის სამწუხაროდ. აქ კი თამაში წესს დაარღვია მეგრელიშვილმა და ახლა ბურთს თამაში შეიღონს სტუმართან მეკარე კაპანაძე. ზურაბიანი უკან გააკეთა გადაცემა ხარშილაძის მისამართით. ხარშილაძემ ბურთი გაატარა და კოტლიაროვს მიუგორა. კოტლიაროვი წინაწვდის, მოედნის ცენტრი. ვიჯორჯიას ფეხბურთელები ეუფლებიან ბურთს. კელელეიშვილი თამაშობს, მას მჭიდრო დეთამაშება გვასალია. ბოლოს ბურთი დაკარგეს ვიჯორჯიას ფეხბურთელებმა. მამია გავაშელიშვილი კარგად გადაიტანა ბურთი ზურაბიანისკენ. აქ ოლხოვი იხსნება, მიიღო ოლხოვმა გადაცემა. ნახოთ რა გაგრძელებას აირჩევს ზურაბიანი და აუტი. აუტს. ფოთელი ფეხბურთელები სწრაფად გააკეთეს ეს ჯიჯავაძის მისამართით გაკეთა გადაცემა. შემდეგ გვალია სიჭინავა. ჯინჯარაძე ეთამაშება მას. საჯარიმოს მისადგომებთან კაი, ახლა აქ შეიძლებოდა უფრო უკეთესად დაერთხა ზურაბიანს, თუმცა ეს ვერ მოახერხა. მან როგორც ნახეთ გავაშელიშვილისგან მიიღო პასი. მარცხნივ გაკეთა გადაცემა. შეყილაზე თამაშობს, კარგად თამაშობს ზურაბიანი. არ მისცა ახლა მეტოქეს შეტევის განხორციელების, პოზიციური შეტევის განხორციელების საშუალება და აუტით შემოიფარგლებიან. ჩვენი სტუმრები შეყილაზე მოაწოდა გააკეთა გადაცემა ჩოთლაშვილის მისამართით. შემდეგ საჯარიმოს მისადგომები. კარგად თამაშობს მეგრელიშვილი, შემდეგ ჯაფიაშვილი, გვალია. მეგრელიშვილი წინ გააკეთებს გადაცემას. მიიღო გავაშელიშვილმა ბურთი. გვალია კიდევ ერთი ცვლა. აი, აქ ცოტა ხიფათთან იყო დაკავშირებული ეს პასი, თუმცა იგი გავიდა და ოლხოვ შეუძლია ეხლა თავისი გუნდის შეტევის დაწყება. შემდეგ ზურაბიანის მისამართით გააკეთა გადაცემა და ზურაბიანმა ჩინებულა დაარღა. როგორც ნახეთ, კაპანაძემ ბურთი მოიგერია პირდაპირ გავაშელიშვილზე და ამ უკანასკნელ შეეძლო ზუსტად დაერტყა მეტოქის გარისაკენ და ორამდე გაეზარდა ანგარიში, თუმცა ეს ვერ მოახერხა და ეხლა აშკარა გოლს გადაურჩა სტუმართა გუნდი. ზურაბიანმა კი მცირე ტრავმა მიიღო და ეხლა სანდრო გოგოშვილი, ფოთოლთა გუნდის მედპერსონალი, აღმოუჩენს მას დახმარებას. ამასობაში კი ორი წვლილება მზადდება ვიჯორჯიას შემადგენლობაში.
ელა თამაშიდან გავიდა ორი ფეხბურთელი, ერთი ზაგანია იყო, მეორე სამწუხაროდ თვალი ვერ მოუკარი, გუგბერიძე და კონიაშვილი შემოვიდნენ მოედანზე. Ყურადღებას უმართა გუნდში მოხდა სრულება, თამაშიდან გასული თამაში კი ამასობაში გრძელდება, მეგობრებო, ცვლილებები განახორციელეს, როგორც გითხარით, მე თქვი და ეხლა სახიფათო მომენტი შეიქმნა ფოთელთა კარტან. ცოტა მეტ ყურადღებას საჭიროებს ფოთელთა დაცვა. Rame tu rogorc nakhet chagunavas ekhla sheezlo upro kargad gadaegzavna bulti potelta karisaken tuntsa poteltatvis sabednierod amis gaketeba ver moakherkha. Hotelebe ekhla burtit mamia gigini mamia gavashelishvili gakhlavt burtan marjun gadaatsoda olkhovs nakhot rasizams valeri chaatsoda ak shemotrialebit titko stilobda dartmas zurabiani tuntsa es dartma ar gamovida rogorc nakhet da burtda ekhla kapanadze hotelta shemadgenlobashits mzadzeba ekhla tsvleba chikovani shemova moedanze nakhot vis shetsvlis da ra gadaadgilebebs ekneba adgili hotelta gundis shemadgenlobashi Vid Georgias fegmurtelebi burtit. Moynis sentri. Koniashvili tamashobda, ekhla shesvlaze shemosvluli fegmurteli, shemdeg sheqiladze da bolos auti. Ყურადღება ფოთელთა შემოგალობაში სრულება. თამაშიდან გასული დავით ზურაბიანის ნაცვლად ნომერი 30 მოედანზე გამოვიდა სოტნე ჩიკოვანი ნომერი 18. ფოთელები მოედნის ცენტრში გავაშელიშვილის მისამართით იყო გადაცემა გაკეთებული, თუმცა აქ მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდნენ სტუმრები დაცვაში. და ეხლა აუც მოაწვდიან ფოთელები მოედნის ცენტრთან ახლოს. თითქმის ნახევარი გავიდა უკვე მეორე ნახევარში 22 წუთი მიმდინარეობს მეორე ნახევრისა შეგახსენებთ ანგარიში პირველი ნახევრისა 1-0 42 წუთზე მეგრელიშვილის გოლით ეხლა მეგრელიშვილი საკმაოდ კარგ პოზიციაში იმყოფებოდა გამჭოლი გადაცემა გააკეთა კიდევაც გავაშელიშვილის მისამართით თუმცა თავის მხრივ კარგად თამაშობენ ვიდ ჯორჯიას მცველები არ მისცეს საშუალება ბურთს მისულიყო გავაშელიშვილამდე რომელიც აქედან ისე გამოჩნდა რომ მზად იყო გადამწყვეტი დარტყმის შესასრულებლად. ჩაწოდება და ჯაფიაშვილი რომელიც შეტევაში ჩაერთო ფოთელთა მხრიდან თავით გზავნიდა ბურთს მეტოქის კარისაკენ, თუმცა გარკვეული წინააღმდეგობა გაუწია ერთ-ერთმა მცველმა ვიდ ჯორჯიას გუნდისა და აქედან გამომდინარე დარტყმაც ზუსტი არ გამოვიდა მეტოქის კარში. შეყილაძე თამაშობს. ჭავჭანიძე. ისევ ჭავჭანიძე ძლიერი დარტყმით გზავნის წინ. კონიაშვილი რომელიც შესვლაზე შევიდა და ხერხაძემ დააფიქსირა თამაშის წესების დარღვევა კონიაშვილის მხრიდან. გუგბერიძესგან იღებდა იგი პასს, როგორც ნახეთ, გუგბერიძე და კონიაშვილი ორივე შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელებია. კოტლიაროვი ტოვებს ფოთელთა საჯარიმოს და ეხლა იგი შეიყვანს ბურთს თამაში. Odzda mekhute tsuti daiqeba male meore nakhevrisa 1-0 fotelta sasargeblot
ჩიკოვანი ახლა ცდილობდა ჩაეწოდებინა მეტოქის საჯარიმოში, თუმცა როგორც ნახეთ მას გადაიღობენ ვიჯორჯიას მცველები და ნაკოლხოვის პასი ვერ იყო მთლად კარგი, ჩაგუნავა თამაშობს, კარგად მიიწევს წინ და კოლხოვი ალბათ მიიღებს ყვითელ ბარათს. დიახმან საკმაოდ უხეშად ითამაშა ახლა ჩაგუნავას წინააღმდეგ და ყვითელი ბარათიც გამოიმუშავა. ბიჯორჯიას ფეხბურთელები ახლა შეასრულებენ საჯარიმოს. ჩოთლაშვილი იყო ბურთთან, თუმცა დაუტოვა იქ პარტნიორს ჩინჭარაძე. სეკალავას მისამართით იყო გაკეთებული გადაცემა, თუმცა თქვენ ნახეთ რომ ბურთი მაინც გავიდა აუტში და აუტს მოაწვიან ფოთელი ფეხბურთელები, ამას მეგლელიშვილი გააკეთებს, შემდეგ ჩაფიაშვილი. მოედნის ცენტრი გვალია მითამაშა თავით, კვლავ ჩვენი სტუმრები ჩინჭარაძე თამაშობს. სიჭინავა, ოლხოვი, რომელიც კვლავაც აქტიურია შეტევაში, შემდეგ ჩიკოვანი, რომელმაც ზურაბიანის ადგილი დაიკავა პოზიციურად შეტევის მარჯვენა თამაქს ხედველობაში. ნახოთ რა სიზამს, თითქოს აპირებს სრულმოძრაობის გაკეთებას. ბოლოს გამჭოლი გადაცემა გააკეთა აქ, კაპანაძე ეულად აღმოჩნდა და იოლად დაეუფლა ბურთს. ჭავჭანიძე მარცხნივ გაკეთა გადაცემა, კონიაშვილი თამაშობდა შესვლაზე შემოსული. ცინცლას ჯერჯერობით ვერ ახერხებენ ვიჯორჯიას ფეხბურთელები, თუმცა თამაშის წესის დარღვევა მოუწიათ ფოთელებს. ეს გვალია იყო და ახლა ჯარიმით შეიყვანენ ბურთს თამაში ჩვენი სტუმრები. ჭავჭანიძე თამაშობდა, შემდეგ გააკეთა გადაცემა ჩოთლაშვილის მისამართით, მარჯვნივ გადაიტანეს თამაში კერელეიშვილი. და ახლა შეიძლება საკმაოდ სახიფათო კონტრშეტევის განხორციელება. გვალია თამაშობს, მამია გავაშელიშვილი, რომელმაც ფრთისკენ გადაინაცვლა, უკან მოუწია ბურთის დაბრუნება მეგლელიშვილის მისამართით, შემდეგ ჯაფიაშვილი და ხარშილაძე. აგეთო ოლხოვი ეხსნება, არა, ჩიკოვანიც კარგად გაიხსნა, შემდეგ ისევ მაინც ოლხოვამდე მივიდა ბურთი. ჯიჯავაძე გვალიას მისამართით ალბათ, არა, გვალიამ გაატარა, ჯაფიაშვილს მივიდა ბურთი, შემდეგ მაინც გვალია. მეგრელიშვილი მიიწევს წინ, ნახოთ რა სიზამს. სიჭინავას მისამართით გააკეთა გადაცემა, აქ ხერხაძემ ვერ დაინახა თამაშის წესების დარღვევა, თამაში გრძელდება და აუტს მოაწვიან სტუმრები. ცვლილება იქნება ფოთელთა შემადგენლობაში, ფოცხვერია შემოვა ახლა. ახლა მოგახსენებთ ვის ნაცვლად. ყურადღება ფოთელთა ბაშასე მეგობრებო, ლაშა გვალია შეცვალა მწვრთნელმა დათო გერგველიამ და მოედანზე გამოვიდა ივან ფოცხვერია, რომელიც სავარაუდოდ თავის ჩვეულ ამპლუაში ასპარეზებს, საყრდენს თამაშობს იგი ძირითადად, როგორც მოგეხსენებათ, და ალბათ ამ ადგილზე ითამაშებს მოედანზე გამოსვლიდან. ჩვიდმეტი წუთი მეგობრებო თამაშის დასრულებამდე, ანგარიში 1-0-ია პირველი ნახევრისაა, როგორც ადრეც მოგახსენეთ, 1-0 მეგრელიშვილის გოლის წყალობით იგებს ფოთის კოლხეთი. კაპანაძე
მოედნის ცენტრისაკენ გაგზავნა ბურთი, აქ კერელეიშვილი თამაშობდა თავით. Ამდენ ჩოტლაშვილი და კარგად თამაშობენ თავისუფლი ფოთელი ფეხბურთელები, ეს ჯიჯავაძე იყო. Şimdi Potsveria da Olhovi. Kargat gayet ama şes bu tüyakla potelema Olhovi titko zapirev da zacari maçı şes kuas. Magram çavçan izle mi tamasha tavis mkhriv kargat. Vidjorgiye lebi burtit. Nakver mi usro burt sokoç nakhet. Şekil azim da avuç muatbiyan poteli pekburtelebi. Olhovi გააკეთებს ამას, ჯიჯავაძე ითხოვს ბურთს, დაკეთდა მისი მისამართით გადაცემა, შემდეგ ჯაფიაშვილი. Და აქ, აქ აშკარად სახიფათოდ ითამაშა. ვიჯორჯელმა ფეხბურთელმა გვასალიას წინააღმდეგ იმედია საშიში არაფერია მართალია. Çelcerobit Zeus Guasalia, magram rogorç xedav tsamodga samedicino daxmareba ar daçirdeba sabedniyerot. Pekmutvelebi gadaexvnen ertmanets, rats chinebuli jesti da misasamebeli jestia da ekhla tamashits ganakhldeba. Tekh me mogexsenet imis shesakhib raoden didi mnishnoloba aks fotis kolkhetisatvis dghevandel gamarjvebas tuki fotoma pegmultalebma dghevandel shekhvedrashi gamarjveba moipoves mashin isini mesame adgilze ainatsvleben gaustreben ra spaers rametu spaerma rogorc ukve mogaxsenet stumra datmo shekhvedra dinamo oris tsina agde gamtorshi angarish 2-3 sicinava qarshi dartqa sicinava და როგორც ნახეთ, რიკოშეტს ჰქონდა ადგილი და კუთხური. აკმაოდ სახიფათო დარტყმა განხორციელდა ახლა სტუმართა გარის მისამართით. კაბანაძე თითქოს აკონტროლებდა ბურთს, თუმცა კარის ჩარჩოში რო წასულიყო, ძნელი სათქმელია მოახერხებდა თუ არა იგი რეაგირებას, ზუსტ რეაგირებას ამ ბურთზე. ახლა კუთხური ვერ იყო მთლად კარგად ჩატოდებული და ამიტომ სახიფათო კონტრშეტების საშუალება მიეცათ ჩვენ სტუმრებს, მაგრამ დაცვაში დროულად მოახერხეს შემოსვლა ფოთოლმა ფეხბურთელებმა და როგორც ხედავთ შედეგი არ მოყოლია ვიჯერჯელების მცდელობას განეხორციელებინა და შეტევა ფოთელთა კარის მისამართით. ჯიჯავაძე კარგად დაინახა ჩიქოვანი, გადააწოდა მას. ნახოთ რა სიზამ შიკოვანი პირდაპირ მოწინააღმდეგეზე წავიდა. შემდეგ სიჩინავა, ჩინებული დარტყმა სიჩინავა. ოლხოვი წინვალე გოლი გაიტანა ვალერი ოლხოვა. როგორც ნახეთ, სიჩინავა უძლიერესად დაარტყა, ბურთი ძელმა მოიგერია, ხოლო შემდეგ კი ოლხოვმა დაამატა ძალიან ზუსტად, ძლიერად და მეორე ბურთი გაიტანა მეტოქის კარში. Kuradreba, tamashis 76-ze zudze burti Vidjorgias qarshi gaidana Valeri Olkhovma nomeri 12. Diakh Valeri Olkhovis dartmis shemdeg Angarishi Potelta sasargeblot kide upro damajerebeli gakhta 2-0. Rats metqveleps imaze rom Potelebi uakhlovdebian dghevandel matchi dasakhul mizans, ano gamarjvebas. Vid Georgielebi burtit. Chikovani. Ara burti daikarga, isev stumrebi. Jinjaradze. Marjni gadaidanes burti Chagunava. Isev Jinjaradze. Kereleishvili. მარცხნივ გაგერთა გადაცემა, ჩაწოდებას აპირებდნენ ახლა, თუმცა კარგად თამაშობს დასრებაზე ხარშილაძე და აუჩი იგერიებს ბურთს, აუც მოაწდიან ჩვენი სტუმრები.
Şekilacı gağetibs amas. Muaçoda Sajarimos parlebi fotolta gundis ak çota tkhilad ari saçiro tamashi. Ak Cicavazem travma meiqo, tumsa jerjerobit ara gaachera Şekilacem tamashi. Nu chatvala rom chamtelobisatvis. Sahipat umdgomareoba, akiden gaomdinale. Moydanze ariam Fotolta gundis met personali Sandro Gogoshvili da Ruslan Kirkhanochievi. Რომლებიც ახლა აღმოუჩენენ სამედიცინო დახმარებას ჩვენი გუნდის ფეხბურთელს ერეკლე ჯიჯავაძეს. დიახ, სატურნირო ცხრილში სპაერს, რომელიც მეორე ადგილზე იმყოფება 17 ქულა დაურჩა დღევანდელი გამარცხების შემდეგ, ხოლო რაც შეეხება ფოთის კოლხეთს, რომელსაც 15 ქულა ჰქონდა ამ შეხვედრამდე. გამარჯვების შემთხვევაში 18 გაუხდება და იგი გადაინაცვლებს მესამე ადგილზე, ხოლო რაც შეეხება მეოთხე მეხუთე ადგილებს 17 ქულით იქნებიან მეოთხე მეხუთე ადგილებზე თბილისის სპაერი და ხობის კოლხეთი. შეგახსენებთ, ხობის კოლხეთმა დღეს შეიძლება ითქვას მეგრულ დერბიში დაამარცხა მარტვილის მერანი ანგარიში 1-0-ზე. ხობში გამართა შეხვედრა. Ფოთელთა შესახებ მე პირველ ნახევარში გესაუბრეთ მომავალ ტურთან დაკავშირებით, თუმცა გამეორდა და გეტყვით, რომ ჩვენი გუნდი კიდევ ერთ შეხვედრას ჩაატარებს საკუთარ მოედანზე. და მისი მეტოქე იქნება ხობის კოლხეთი. ცვლილებები აქვს კვლავ ორივე გუნდის შემადგენლობაში. Ორი ცვლილება განხორციელდა ახლა ჯორჯიას შემადგენლობაში, ხოლო ერთი ცვლილება იქნება ფოთელთა შემადგენლობაში. მესიაჩენკო შემოდის მოედანზე, ახლავე გავიგებ თუ ვის შეცვლის იგი. Mitsire pauza. Diyak, çünkü nakit rom odza yetiyor da. Meç vidmete numarit muhatvar ede. Nu cica vaz es atma onda, ama travma konda da ikman verceğiz bu. Ama şey gag zele ba. Uğradıram, polisle de muhtem. Sumar taşıma da kalmış. Ama şimdi David Nen, Nika Çakunava numarı yurtdauri. Da sotme çotlaşvili numarı 37 matmatsut moydanze gamovidnen Irakli Çikvadze numarı 13 da Giorgi Tremaladze numarı 7. Rats shekheba Fotis Kolkhets mat shematganobashi erti tsvleba. Tamashidan gasuli Erekle Jijavadzes natsot numarı 17 moydanze gamovida Anatoli Mesiachenko numarı 21. Diye sami tsvleba ganxortsvelda ekhla ori Vijorgias mkhridan erti Fotolta mkhridan da tamashits gagrdzelda. Რომლის დასრულებამდე უკვე 10 უზე ნაკლები რჩება მოედნის ცენტრში კი საჯარიმო დარტყმით ბურთამაში შეიყვანენ ფოთის კოლხეთის ფეხბურთელები, ამას დათას სიჭინავა გააკეთებს. ვალერი ოლხოვი თამაშობს. მესიაჩენკო ოდნავ წინ გაიგდო ბურთი, თუმცა არა, ბოლოს ბურთი მაინც დაიკარგა ვიჯორჯიელები. Mesiachenko da tamashis tsesebis darqveva. Jinjaradzestan ortabzolisas akhla isem jinjaradze burtit. Svianadzes misamartit gaagetsa gadatsema. Ara Samadashvili tamashobda. Fotelta sajarimos misadgomebi. Tremaladze iqo burtit. Klav agdzeleben kontrols burtze Vijorgias fekhurtelebi chatsodeba Chikovani. Shemdeg Olkhovi.
ძალიან დიდ შრომატევად სამუშაოს ასრულებს მოედანზე ვალერი ოლხოვი ფიზიკურად ეს ძალიან ძლიერი ფეხბურთი ძალიან ძლიერი ფეხბურთელი აქედან გამომდინარე ეხლაც რომ მოძრაობით ცდილობდა ჩამოეტოვებინა მეტოქე ცოტნე ჩიკოვანს თუმცა არ გამოუვიდა შემდეგ ბოლომდე იბრძოლა ჩიკოვანმა დაეუფლა ბურთს უпроსორად მოპარა ბურთი თუ შეიძლება ასე ითქვას მეტოქეს და ბურთით ფოთელი ფეხბურთელები აქ ოლხოვის წინააღმდეგ თითქოს ჯარიმდებოდნენ სტუმრები, თუმცა რადგან ბურთი ფოთელებს დარჩათ, ხერხაძემ თამაში არ შეაჩერა, ხარშილაძე თამაშობს. სიჭინავა. მეგრელიშვილი. გვასალია. სიჭინავა, ცრუ მოძრაობა, დარტყმა. Da kidev erti zeli. Nu rogorc khedavt ekho sijinavas dghevandas shekhodravshi bedi artqalobs ukve orjer moakhvetqa erti da imave zels ragats 5 tsutis ganmavlobashi burti. Tumsa potelta shetva gzeldeba gavashelishvili. Shemde kharshiladze zlier dartma da kidev erti pauza ikneba tamashi samedicino dakhmareba dajirdeba. Tomarsa gundis ertet fegmutals romelmas gavashelishvilis dartqmis shemdeg burti sakutar tavze miigo tu ar meshleba es vianadze unda iqos adami redanadze გამოსვებაში დაახლოებით 7 წუთი მატჩის დასრულებამდე შეგახსენებთ 2-0 ფოთელთა სასარგებლოდ მეგრელიშვილმა პირველი ნახევრის მიწურულს გახსნა ანგარიში ხოლო სულ რამდენიმე წუთის უკან ლამაზი შეტევა რომელიც განახორციელეს ფოთელმა ფეხბურთელებმა ჯერ იყო და განვითარდა სიჭინავა ძლიერი დარტყმით ბურთი ძელს მოხვდა და დამატებაზე შესანიშნავად ითამაშა ვალერი ოლხომა რომელმაც ზუსტი და ძლიერი დარტყმით გაგზავნა ბურთი მეტოქის კარში რომელსაც ვერაფერი მოუხერხა კუპატაძემ კაპანაძემ მაპატიეთ კაპანაძემ და ანგარიში 2-0 გახდა ფოთელთა სასარგებლოდ ცოტნე ჩიკოვანი. Ну ჩიკოვანზე ალბათ გახსოვთ პატრიციონო გულშემატკივრებო, იგი მან გასულ სეზონში ტრავმა მიიღო და საკმაოდ დიდხანს მკურნალობდა, ბოლოს იგი შევიდა ფორმაში და უკვე დათოკირგველია გუნდის თავარი მწვრთნელი, აძლევს მას საშუალებას საკმაოდ დიდი დრო დაუთმოს მატჩის მსვლელობისას. სადაშორის მინდა ასევე აღნიშნო რომ დღევანდელი მატჩის ლაივ რეპორტაჟი გარკვეული საფრთხის ქვეშ იყო იმის გამო რომ ჩვენი გუნდის ოპერატორის სოსო შურღულაიას ჯამთელობა იყო საფრთხის ქვეშ თუმცა ყველაფერი მოგვარდა ჯერჯერობით საბედნიეროდ სოსო შურღულაიას ჯამთელობა საფრთხე არანაირი არ ემუქრება და მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ ლაივ რეპორტაჟის შემდგარიყო დღევანდელი მატჩისა. იგი მწყობრშია და ლაივ რეპორტაჟიც მართალია მცირე დაგვიანებით, მაგრამ მაინც შედგა დღევანდელი მატჩისა. აი აქ ახლა. ცუდი პასი გააკეთეს ვიჯორჯელებმა, ბურთ ფოთელები დაეუფლნენ, ივან ფოცხვერია, კარგად დაინახა. სიჭინავა შეტევა საერთო ოლხოვი მახვილი კუთხეა თუმცა დარტყმა მაინც განახორციელა ოლხომმა თავისთავზე მიიღეს იგი ვიჯორჯიას ფეხბურთელებმა და ბურთი კუთხურზე გავიდა ახლობით 3 წუთი რჩება თამაშის დასრულებამდე შეგახსენებთ 2-0 ფოთელთა სასარგებლოდ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავუხადო ფოთელ კომაქს ფოთელ გულშემატკივარს რომლებიც ნამდვილად ქეფის ღირსი არიან იმის გამო რომ საკმაოდ მრავლად ესწრებიან საშინაო მატჩებს თავის საყვარელი გუნდისა. იმედია ასე გააგრძელებენ და მათი წვლილიც დიდი იქნება ფოთის კოლხეთი 1913-ის გუნდის წარმატების საქმეში.
Bak, tavidan da muatodun, kutxuri, potelma pekmurtalev var, ağız dargovas konuda adgeli meverşemam şimdi ukaçıravat. Siçinava muatodes ekla kutxurs. Çatso deba. Kide verti kutxuri. Kayıt amaçlı zırti, sizinle vamda, şikovan mı, sizinle pa pasiga aketa, İvan epoçveri asmış samartı, tamukan aslında zliyeri, davali dert mi diğerde ona zırti mi toki zkarşı tutsa, rogurts nahet zırti sumcire manzili tatsta, çüeni drevandelis tumri skars. Oriyode tutti tamashi siritadi droi dasulevamde ekhla ramdens daamateps saji amaze verapers mogaxsenebt nakhot akvasalia tstilobda garqvebis ganxortselebas tumsa metoke mtsvelebis simravleshi moetsa da burti daikarga ekhla vijorgielebis sheteevashi nakhot ra gagzeleba sailcheven ak potsveriastan ortabzolisas mat burti dakarges itkhoven jarimas tumsa akedan araperi gamodis Siçinava, kargi gadatsema gaaketa Gavaşelişvilis mi samartit, magram Gavaşelişuma vermiyigo burti, rogorc nakhet, prostorat vermius roman burs. Arada sakmaot kargi da lamazi şeteva gamodioda, tamagvirgvinebel fazashi tavi unda gamoechina Potortagundis center forwards. Ekhla Gavaşelişvili tamashobs. Gavaşelişvilze sra sheileba itkvas. მონდომებულად ითამაშა დღეს საკმაოდ ბევრს მოძრაობდა ეძებდა თავისუფალ ადგილს კლიანობაში კი დადებითად შევაფასებდი მის თამაშს აკი ისევ კინკლაობა ახლა თამაშის ბოლო წუთი მიმდინარეობს და კინკლაობას ადგილი არ უნდა კონდეს თითქოს თუმცა ზოგიერთი ფეხბურთელი ვერ ახერხებს მოთოკოს ნერვები სამაგეროთ სიტუაციაში ერთვებიან თანაგუნდელები და საბედნიეროდ ყველაფერი ამ შემთხვევაშიც განიმუხტა. შეიყვანეს ბურთი თამაში ვიჯორჯიელებმა. ემალაძე თამაშობდა. Შემდეგ კერელეიშვილი და ეხლა როგორც მითხრეს 5 წუთი დაამატა მატჩის მთავარი არბიტრმა მეორე ნახევარში დიახ იყო პაუზები აქედან გამომდინარე ფიქრობ ეს 5 წუთი სავსებით ლოგიკურია ვარდნაში ჩინებულად თამაშობს ოლხოვი რომელმაც ჩაჭრა მეტოქის შეტევა შემდეგ სიჭინავა და ვერ მოახერხა ბურთის დამორჩილება თუმცა შეტევა გრძელდება ოლხოვი თამაშობს შემდეგ შიკოვანი Şenel da ekla sota şetevis tempi tumca burtit kontrols ganagrdzoben boteli peğurdelebi Sicinava tamaşov şemdik Çikovani Ekhmareba Mesyachenko şemdik Golkhovi da ak ver gauges mat ertmanes da burtit daikarga Moedni sentri vid Georgielebi şetevashi Karga tamaşoben Kharshilaze da Japiashvili Çaşales metokis şeteva da ekla Ara ჯერჯერობით მაინც აკონტროლებენ ბურთს ვიჯორჯიას ფეხბურთელები, ალბათ მარჯვნივ გაშლიან თამაშს, დიახ კერილეიშვილი თამაშობს. ჯინჭარაძისგან მიიღო პასი, ისევ ჯინჭარაძე ბურთით. ცენტრიდან ცდილობდნენ ახლა მეტოქის საჯარიმოში შესვლას, თუმცა ეს არ გამოვიდა. გავაშელიშვილი მიიღო მკერდით ბურთი, ჩართო შეტევაში ჩიკოვანი, გვასალია იხსნება და აქ ჩინებულად თამაშობს. Centraluri mtsveli Samadashvili romelmats chashala hotelta es sakmaot sakhipato sheteva gvasalias misamartit keteboda gadatsema romelis didi albatobit megaresdan pirispir gavidoda da ratmaunda akedan gaumdinale didi iqo aseve imis albatoba rom goli gaetana metokis karchi tumsa rogorc ukve mogaxsenet es sheteva chaiichela Samadashvilis initsiativit
Kidev erti gadatsema tsin Sichinava tamashobs, shemdeg Chikovani kargad dainakha. Gavashelishvilis mozdraoba odnav daaqovna Gavashelishvilma. Tumtsa sheteva gzeldeba Vasalia. Dağdes tempi ekla fotoğrafı fakültele maşek ne bula disini arçkar oben şete biz gankort seylebas droid sureba mogeksene bat damat ebuli ko kutu tutu romal tekan dağlo bit nahevari uku ega vida akiden gavum dinare oriyode tutu tamashis dasurlebam de uku tamamet çeyleba itkas rom fotoğrafı fakültele ma tam sahure buli gamar cüve ma moyba ojda sami kula çay zeles tavis aktif şak çikovani jarim de bata jarim idem bur tamashis şeyukmanen Şuan istumrebi amas kapanadze gaagetebs tumarta gundis mekare. Auti chemoifarlebian ekhla Georgias fagmultalebi. Koniashvili aktivurobda, tumsa kargad itamasha mis zina avdek Olkhovma, auti moatsodes strafat iso Koniashvili burtit. Ertsi bolo şeteva ekhla sumarta gundisam nakhot ra moqveba Keleleishvili tamashov Jinchaladze urtqavs tumtsa poteleps xdeva dvuti kidev erti darqva ak gamiznulad urqavda ekhla Koniashvili shoreuli kutkhisaken rogorts akedan natlat chanda tumtsa rogorts nakhet ara zustat didi albatobis ekhla Kotliarovis Burtis tamashi sheqvanis tanave Kherkhadzem tamashi unda daasrulos. Radgan damatebuli 5 tsutits amotsurvis pirasa. Ara Gvasalia shemdeg ise Vidjorgielebi. Potskhveria arazlebs sashvalebas tsinsulis metokes. Marsxnebi gaketa gadatsema. Şekiladze tamashobs. Gamoitanes burti potelebma Sichinava da Chavchanidze iqnen burtan bolos Kapanadze moednis tsentri. Mesiachenko ibzis magali burtisatvis, tumtsa jarimdebian mastan otabzolisas. Როგორც ჩანს ცოტა ვიჩქარე მე ცოტა ადრე დავაანონსე მატჩის დასრულება ასე არ მოხდა და აი ხერხაძემ თამაში დაასრულა ბაშოსე მეგობრებო ფოთის გოლხეთი 1913-მა დაამარცხა ანგარიში 2-0 თბილისის ვიჯორჯიას 3 ქულა ჩაიწერა თავის აქტივში და გათამაშების ხელში მესამე ადგილზე გადაინაცვლა მომავალ შეხვედრასთან დაკავშირებით მე უკვე გესაუბრეთ 5 რიცხვში გამართება ეს მატჩი ფოთის კოლხეთს მეტოქე იქნება ხობის კოლხეთი დღეს ამით გემშვიდობებით ოპერატორი დღევანდელი შეხვედრის გახდა სოსო შურღულაია ხოლო მიყავდა გადაცემა გიეჯიბიას მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ